მმართველი გუნდი ამერიკული ფარას პირდაპირი ასლის მიღებას გეგმავს. ქართული ოცნების წევრების განცხადებით, ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედი კანონის ანალოგის ქართულ რეალობაში დანერგვა გააძლიერებს ქვეყნის სუვერენიტეტს და გამჭვირვალობის მაღალ სტანდარტებს დაამკვიდრებს. რაც არის, ის გადმოვა საქართველოში და რატომ ახლა? იმიტომ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის ის ქვეყანა, რომელიც დღეს თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში ყველაზე კარგად იცავს თავს გარე გავლენებისგან. გვინდა ჩვენ რომ გარე გავლენებისგან დავიცვათ თავი თუ არ გვინდა, მარტივი კითხვაა. თუ კი, მაშინ ფარას გადმოტანა ამის ერთ-ერთი უებარი საშუალებაა, რომ დავიცვათ თავი გარე დაფინანსების მავნე მხარეებისგან და გარე გავლენებისგან. ამიტომ გახდა საჭირო თან არასამთავრობო ორგანიზაციები აგერ მოქმედი კანონის მიხედვით არც კი არიან დარეგისტრირებული. მარტივია პასუხი, ბევრი მტკიცება ამას აღარ ჭირდება. ის დაანონსებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მათ შორის გულისხმობს ამერიკული ფარას გადმოტანას ქართულ სამართლებრივ სივრცეში, რა თქმა უნდა, უპირველესად არის მიმართული იმისკენ, რომ მოხდეს სახელმწიფო სუვერენიტეტის გაძლიერება და ამ სუვერენიტეტის დაცვისათვის კიდევ უფრო მეტი სამართლებრივი გარანტიის გაჩენა.